მოგესალმებით კოლეგებო. საჭიროა და მნიშვნელოვანია ფაქტების და აქმების ერთმანეთისგან განსხვავება, გამიჯნა, მკაფიოდ, რადგანაც აქმებით მანიპულირება ხშირად იწვევს ფაქტების ნიველირებას ან მათ დამახინჯებას, რაც საკმაოდ სახიფათოა და სავალალოა იმისთვის, რომელსაც საქართველო გადის, როგორც ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სრულიად დამსახურებულად მიღებაზე, ასევე ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნების კუთხით. მე საზოგადოებაში შევახსენებ კონკრეტულ ფაქტებს და შემდგომ შეგვიძლია ახმებზეც ვისაუბროთ. 2012 წელს მოსული ხელისუფლება, როდესაც არ მოიქცა ისე, როგორც მოიქცა მისი წინამორბედი ხელისუფლება და ყველა, ვინც მის პოლიტიკურ გემოვნებაში არ ჯდებოდა, არ გაუშვა ციხეში და მხოლოდ და მხოლოდ აღსრულდა მარცხაჯულება იმ პირების მიმართ, ვინ ჩაიდინა დანაშაული და ეს მაღალჩინოსნები იყვნენ თუ არა, ეს იყო კასრების საქმე, მოკლედ ეს იყვნენ ის პირები, მაშინდელი პროკურორი და მოსამართლე, რომ გაჩერებულიყო, ქვები დაიწყებდნენ აუცილებლად ღაღაც. სწორედ ამ პირების მიმართ მარცხაჯულების აღსრულებისთანავე დაიწყო ორკესტრირებული შეტევა მაშინდელი ოპოზიციის, ნაციონალური მოძრაობის, მაზდამი დამოკიდებული და აფილირებული არასამთავრობო ნაწილის, რომელმაც ცხადია შესაბამისი აღქმები გააჩინა ჩვენს მეგობრებთან და ევროკავშირის კონკრეტული ასე ვთქვათ ტრიბუნიდანაც არ დააყოვნა შესაბამისმა განცხადებებმა, რომ ქვეყანამ გადაუხვია დემოკრატიის გზას, რომ ეს იყო პოლიტიკური დევნა და ასე შემდეგ. მაგრამ მე გეტყვით, ეს ისტორია როგორ დასრულდა, უბრალოდ როგორ გრძელდება. სწორედ ის ხელისუფლება, რომლის მიმართაც ეს პრეტენზიები გააჩნდათ მაშინ, ამ ხელისუფლების დროს ხელი მოეწერა ასოცირების შეთანხმებას ევროკავშირთან, ვიზა ლიბერალიზაციის ხელშეკრულებას, თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას. ანუ ყველა იმ დოკუმენტს, რომლის გამოც და რომლის გამოისობითაც დღეს ჩვენ ვართ ასე ახლოს ევროკავშირთან. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის კონსტიტუცია, რომელიც ხანდახან ჩვენ გვავიწყდება, ქვეყნის ძირითადი კანონი, რომელიც ამავდროულად ერთგვარ ეროვნულ იდეოლოგიას და გულისცემას წარმოადგენს, რომ სწორედ კონსტიტუციაში მოხდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში იმის ჩაწერა, რომ ქვეყნის ევროატლანტიკური გზა გახლავთ შეუქცევადი და სახელმწიფო ყველა ორგანოს ევალება სწორედ ამ გზით იაროს. ამ კონსტიტუციას ძირითად კანონს შეგახსენებთ, რომ მხარი არ დაუჭირა მაშინდელმა ოპოზიციამ, ნაციონალურმა მოძრაობამ. იმასაც შეგახსენებთ, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს ბევრჯერ შეიცვალა კონსტიტუცია, მაგრამ ასეთი რამ მათ ელემენტარულად არ გახსენებიათ. ისევე როგორც კაბინეტიდან კაბინეტში დადიოდა ვიზა ლიბერალიზაციის, ასოცირების შეთანხმებისა და თავისუფლებრივი ვაჭრობის დროს ჩვენი ოპონენტები იმის მოთხოვნით, რომ საქართველოს არ მიეღო ეს ხელშეკრულებები ევროპასთან, მაგრამ ეს ყველაფერი საპირისპიროდ დასრულდა. ეს არის პირველი ფაქტი, ფაქტი და აღქმა. ეხლა მეორე ფაქტი და მეორე აღქმა. 2015-2017 წლებში მიმდინარეობდა სასამართლო დავა რუსთავი ორის საქმეზე, როდესაც მისმა ყოფილმა მესაკუთრემ და მერე როგორც გაირკვა კანონიერმა მესაკუთრემ შეიტანა შესაბამისი სარჩელი, აღძრა სამოქალაქო დავა და როგორც პირველ შემთხვევაში, ამ შემთხვევაშიც დაიწყო ორკესტრირებული შეტევა არასამთავრობო ორგანიზაციების, ნაციონალური მოძრაობის, პარტიული ტელევიზიის, სახალხო დამცველის, რომელმაც და იყო დისკრედიტაციის ნიაღვარი. მე უბრალოდ შეგახსენებთ იმ შეურაცხყოფის კასკადს, რომელიც მაშინ მოსამართლეებმა ელემენტარულად მიიღეს, ყველა ინსტანციის მოსამართლემ თავის თავზე. და ეს ისტორია შეგახსენებთ, კოლეგებო, დასრულდა შემდეგი სახით. 2019 წლის 18 ივლისს სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, სადაც განაცხადა, რომ ქართული ავტოქტონური სასამართლო და ის მოსამართლეები, რომლებიც იღებდნენ შეურაცხყოფებს, იყვნენ აბსოლუტურად მართალნი. და სამართლიანი სასამართლოს პრინციპი აქ არ დარღვეულა. თუმცა არც ეს და არც მეორე შემთხვევაში ჩვენ არ გვინახავს არც ახსნა სიტუაციის, არც რაღაც ცდელობა თქვა ბოდიშის მოხდის, არც ერთი მხრიდან, მაშინ, როდესაც აღქმები აღმოჩნდა აბსოლუტურად ცრუ და ფაქტებმა თავის თავზე ილაპარაკეს. დღეს, როდესაც განსაკუთრებით გჭირდება ერთად ყოფნა, დღეს, როდესაც დგას უმნიშვნელოვანესი ეტაპი ჩვენი ერის ეროვნული გადაწყვეტილების, ევროპული ოჯახის წევრობის გზაზე, მაშინ, როდესაც ქართული ოცნების სახელისუფლებო
პრემიერ მინისტრის ხელმძღვანელობით არ ტოვებს არცერთ ფორუმს ევროკავშირში. მაშინ, როდესაც საპარლამენტო დიპლომატია და აღმასრულებელი ხელისუფლების დიპლომატიური ფლანგი აკეთებს აბსოლუტურად ყველაფერს იმისთვის, რომ აი ეს გადაცემული 500 გვერდიანი დოკუმენტი კიდევ უფრო დაწვრილებით იქნეს აღსტილი და განმარტებული ჩვენი კოლეგებისთვის ევროპიდან, ძალიან ბევრი სამწუხაროდ ის ადამიანი, ვინც არ არის კეთილმოსურნე ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ევროპული ინტეგრაციის, შიგნიდან დადის ევროპული კაბინეტების დერეფნებში და ცდილობს ყველა დაარწმუნოს იმაში, რომ საქართველომ არ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. ეს ბრძოლა, მეგობრებო, დასრულდება საქართველოს გამარჯვებით. ეს ყველამ უნდა გაიგოს და ის წეღან ნიკოლა მაკიაველი ახსენეს აქ, ის დამახინჯებული მაკიაველიზმი, სრულია დამახინჯებული, რომ ყველა საშუალებაა ის რაღაც ეფემერული ბიზნის მისაღწევად გამართლებული ვიღაც ვიღაცებისთვის არ გამოდგება და ჩვენი ქვეყნის ისტორიული გზა დასრულდება საქართველოს გამარჯვებით. დიდი მადლობა.